სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელნო ძმანო და დანო გილოცავთ დღევანდელ კვირა დღის დღესასწაულს დღეს ეკლესია აღნიშნავს პირველი მსოფლიო კრების მამათა ხსენებას ასევე აღესრულება ხსენება მოციქულთა სწორთა მირიანი და ნანასი, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში იყო დაწესებული საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის მიერ და ამ წმინდანების ხსენება არის კავშირში წმინდა ნინოს შემოგზავნებასთან საქართველოში, რომელსაც ხვალ ჩვენ აღვნიშნავთ. და თვითონ დღევანდელი დღე როგორც ხსენება პირველი მსოფლიო კრების მამათა ძალზე მნიშვნელოვანი არის ჩვენი ეკლესიისთვის. რამე თუ პირველმა მსოფლიო კრებამ დაამტკიცა ის ჭეშმარიტება, რომელიც წარმოადგენს ჩვენი სარწმუნოების შინაარს. ის რომ ღმერთი არის ყოვლადწმინდა სამება, მამა, ძე და სული წმინდა ღმერთი, რომ სამივე არიან ერთარსი და სამივე არიან ერთმანეთის ტოლი, დიდებით, ერთბუნებოვანი და ის რომ წმინდა სამების მეორე პირი ძე ღვთისა უფალი ჩვენი იესო ქრისტე განხორციელდა, მოევლინა კაცობრიობას იმგვარად, რომ მისი ღვთაებრივი ბუნება არ ყოფილა შეურაცხყოფილი ამ განკაცებით, ანუ იმით, რომ მან შეიმოსა კაცობრივი სხეული, არამედ მისმა განკაცებამ ჩვენ განგვიხილა ღვთის მარადიული, განგვიცხადა უკაცრავად, განგვიცხადა ღვთის მარადიული სურვილი, ცხოვრება ყოველთა კაცთა და ღმერთმა თავისი განკაცებით ადამიანის დაცემული ბუნება, ანუ ჩვენი ხორცი, რასაც ჩვენ წარმოვადგენთ, ჩვენი სულიერი ძალები, ჩვენი ემოციები, ყოველივე ეს განწმინდა და მიანიჭა ყოველივე ამას შესაძლებლობა, რათა ადამიანურმა ბუნებამ მიიღოს ღვთის მსგავსი ძალები და ენერგიები, ოღონდ არა ბუნებით, არამედ მადლით სულისა წმინდისა. და ეს სწავლება ეკლესიისა იყო დამტკიცებული და აღიარებული პირველ მსოფლიო კრების მამათა მიერ და იყო უარყოფილი არიოზის სწავლება, რომელიც ამბობდა, რომ კი უფალი ჩვენი იესო ქრისტე არის თანასწორი მამისა, მაგრამ ის არის ყველაზე უმეტესი, ყველაზე აღმატებული
და უპირატესი ქმნილება ღვთისაო და ამავ დროს არიოზი ამას ამ აზრის გავრცელებას ცდილობდა ძალზე ასე თქვა ზაკრული მოხერხებით და როგორც გითხარით რომ ის არ უარყოფდა რომ ქრისტე არის იესო არის ხსნელი არის მესია რომ მას შეიძლება გააჩნდეს თანასწორობა მამა ღმერთისა მაგრამ დიდებით და მაინც ის არის უპირატესი ქმნილებათა შორის და ეს არასწორი სწავლება იყო იმიტომ რომ ჩვენი სარწმუნოების ქვაკუთხედი ზუსტად იმაში მდგომარეობს როგორც მოგახსენეთ რომ ყოვლადწმინდა სამების მეორე პირი ძე ღვთისა უფალი ჩვენი იესო ქრისტე განკაცდა მოვიდა ადამიანებთან და ამით მან აჩვენა სიყვარული ღვთისა ადამიანთა მიმართ და ღმერთის განუსაზღვრელი სიყვარულიდან გამომდინარე თავგანწირვა სურვილი თავგანწირვისა ადამიანების და გამო რამე თუ ამ სიყვარულის სურვილმა უბრალოდ ამ სიყვარულმა და სურვილმა კაცთა ცხოვრებისა მაცხოვარს გაავლევინა გზა ყვედრების ტანჯვის ჯვარცმის ჯვარზე სიკვდილის წმინდა უბრალოდ ესეთი ღვთაების სამსახურებაზე სხვა რელიგიებიც ამბობენ არის ამგვარი სწავლება სხვა რელიგიებშიც როგორც ძალა რომელიც სამი სახით შეიძლება განეცხადოს სამყაროს მაგრამ ხოლო ძალიან მცირე ნაწილი და მხოლოდ ის რომ რაღაც ძალა სამი სახისა მოქმედებს სამყაროში ღვთაებრივი ამაზე საუბრობენ ის რელიგიები ეს ინდუისტურ რელიგიაშიც არის და მაგრამ სრული სწავლება იმდენად რამდენიც ეს შესაძლებელი არის ადამიანის გონებისათვის იყოს მისაწვდომი ღმერთზე მის ბუნებაზე ესეც დაფარულია კაცთაგან სრულად ღვთის ბუნების ჩაცდომა შეუძლებელია მაგრამ ის რაც ჩვენთვის შესაძლებელი იყო რომ ჩვენმა გონება ჩაწვდეს სული წმინდის მოქმედებით ის გახსნილი არის ქრისტიანობაში და გახსნილი არის მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლებაში და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ხსენება წმინდა მამებისა პირველი მსოფლიო კრების რამე თუ ეს იყო საყოველთაოდ იმპერიის რომის იმპერიის მიერ აღიარება ქრისტიანული სწავლების როგორც ადამიანის სულის ცხოვრებისათვის საჭირო ჭეშმარიტებისა. თვით იმპერატორი კონსტანტინე იყო ამ კრების თავმჯდომარე. მან მოიწვია იმპერიის ფარგლებში შემავალი ტერიტორიებიდან და არა მხოლოდ, არამედ იმ თემებიდანაც ქრისტიანთა, რომლებიც იყვნენ იმპერიის გარეთ
ეპისკოპოსები, სასულიერო პირები და სრული თავისუფლებით სჯელობდნენ ისინი ამ კრებაზე ქალაქ ნიკეაში, რომელიც ჩატარდა. კრება გრძელდებოდა რამოდენიმე თვის მანძილზე და იმპერატორმა გადაწყვეტილებები, რომელიც მიიღეს მამებმა, ეს გადაწყვეტილებები დაამტკიცა. იმპერატორი თავად დისპუტებში არ მონაწილეობდა. მან ბრძანა, რომ რასაც დაადგენენ წმინდა მამები, ის იქნება მიღებული. როგორც საყოველთაო სწავლება ღვთაებრივ ჭეშმარიტებისა. მერე უკვე მინდა ვთქვათ, რომ იქ იყო არიოზი, შერაცხილი როგორც ერეტიკოსი, რამე თუ მან არ მოინდომა თავისი სიცრუის უარყოფა, მიეცა საშუალება იქ სასულიერო პირებს, რომ თავისი აზრი გამოეთქვა დაუფარავად და მხოლოდ ორი სასულიერო პირი, რომელმაც არ მიიღო ეს საყოველთაო მიღებული და აღიარებული სწავლება, მხოლოდ მათ მიმართებაში იყო განხორციელებული კანონიკური სასჯელები. მინდა ერთ რამეს მივაქციო თქვენი ყურადღება, რამე თუ თქვენ ხართ ეკლესიის შვილები, თანამედროვე ქრისტიანები, ის რაც 2000 წლის წინ ეკლესიის ტრადიციაში დაწესდა, დღევანდელ დღემდე ამ ტრადიციას ეკლესია ინარჩუნებს. დიახ, იყო შემთხვევები, ან პერიოდები, როდესაც შესუსტებულა ტრადიცია, ან ვიღაცის მიერ ყოფილა ის შეურაცხყოფილი, არ გამოყენებული, მაგრამ როგორც კი ეკლესიას ეძლეოდა საშუალება თავისუფლად სარწმუნოების აღიარებისა და ეკლესიას გულისხმობ ქრისტეს ერთგულ კრებულს, მორწმუნეთა დასს, მაშინვე ეს კრებული ცდილობდა, რომ სწავლებაც, ტრადიციაც, გარდამოცემაც ყოველივე აღედგინა და საჭიროდ თვლიდა ამას განხორციელებისათვის. და ეს ამ ბრძანებს სამოციქულოში მოციქულთა კრებაზე ასეთი სიტყვები არის, აღწერს სამოციქულო, რომ შეიკრიბნენ მოციქულები იერუსალიმში და იაკობ მოციქულის ეპისტოლეშიც არის ეგ სიტყვები. გვენება ჩვენ და სულსაც მინდასა. რატომ არის გვენება ჩვენ და სულსაც მინდასა? მოციქულთა საქმეში რამოდენიმე ადგილას არის აღწერილი, როგორ შეიკრიბნენ მოციქულები და საუბრობდნენ ამა თუ იმ საკითხზე. საკითხი სხვადასხვაგვარად იყო
გამოთქმული ერთი ან ორი მოციქულის მიერ თუნდაც ასეთი ტრადიცია არსებობდა რაღაცა ნაწილში მორწმუნეთა, რომელიც იყვნენ ებრაული წარმოშობის, რომ ისინი თვლიდნენ ქრისტიანებად ეს იყვნენ ებრაელები, რომელთაც აღიარეს ქრისტე, გახდნენ მოწაფეები ქრისტეს მოწაფეებისა, მოციქულებისა და მაგრამ ზოგ შემთხვევაში ისინი თვლიდნენ, რომ იმისათვის წარმართაგან რომ მიეღოთ ქრისტეს მოწაფეთა დასში საჭირო იყო წინა დაცვეთა. წინა დაცვეთა მოსეს ჯულის. უბრალოდ მოსეს ჯულის მიხედვით დადგენილი მთელი ებრაელთა კრებულისათვის, რომელიც აბრაამის დროიდან იყო დადგენილი ებრაელთათვის, როგორც ნიშანი მათი ღვთის მიმართ, ესე ვთქვათ, შეწირულობისა, კუთვნილებისა ამ საღვთო ერის. და თუ ვიღაცა წარმართაგან მოიქცეოდა და იუდაიზმს აღიარებდა, მისთვისაც იყო დაწესებული წინა დაცვეთის წესის აღსრულება. და მოციქულებმა იმსჯელეს ამ საკითხზე და თქვეს, რომ ეს არ არის საჭირო. იმიტომ რომ ქრისტეს მიერ იყო განქარვებული ჯული მოსესიდან მოტანილი არის ახალი ჯული, ანუ თავარი და ყველაზე აღმატებული კანონი არა ხორციელად წინა დაცვეთა და არა ხორციელად თქვათ ადამიანის მიერ რაღაცა წესის აღსრულება, არამედ ყველაზე მთავარი, რითაც იწყება ადამიანის ერთგულება ღვთისა, ეს არის მისი სულის განწყობა. ანუ მისი შინაგანი გრძნობა უნდა წინა დაეცვითოს ცოდვისათვის. და ეს არის უპირატესი, იმიტომ რომ წინა დაცვეთა იმ დროსთანაც წარმართაგან მოქცეული ადამიანებისა, რომლებსაც შეიძლება კი ასწავლიდნენ, მაგრამ მაინც არ იყო საკმარისი, თქვათ, მათი სულიერი სიმხურვალე, მათი სულიერი გრძნობა არ იყო ძლიერი. და ის დაკმაყოფილდებოდა მხოლოდ ამ გარეგნული სახით და იტყოდა, რომ დღეს გვჭირს ჩვენ ეს მოვინათლებით და ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის საკმარისი. ეს არ არის საკმარისი. ეს არის მხოლოდ რაღაცა ნამცეცი ჩვენთვის მონიჭებული სულიწმინდის მადლისა, რომელიც შემდგომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ და უნდა გავამრავლოთ. ეს არის საწინდარი ცათა სასუფეველისკენ მიმავალ გზაზე, ყოფნის, დგომის, გამტკიცების, რომლის გარეშეც არ შეიძლება. მაგრამ ეს არ არის, როიტყვიან, ესე ვთქვათ, რაღაცა საგზური აუ, რომლითაც შენ მიგიღებენ. და დოკუმენტი. მაგრამ და მოციქულებმა იმსჯელეს და თქვეს, რომ არ არის ეს აუცილებელი და საჭირო და ყველას მიერ იყო ეს სწავლება და ეს გადაწყვეტილება აღიარებული. და ინებეს მოციქულებმა კიდევაც ილოცეს, კიდევაც იმსჯელეს, მოუწოდეს უფალს, რათა ღვთისნება აღესრულებინათ თავიანთი შეხვედრით, მსჯელობით, ნება ღვთისა მიმართული კაცთა სულის ცხოვნებისაკენ და დაადგინეს. და ამიტომაც ამბობს, მოციქული გვენება ჩვენ და სულსაწმინდასა. ანუ სადაც არის ეკლესიის წევრთა თანხმობა, იქ არის მოქმედება სულისაწმინდისა. ეს პრინციპი იყო
პირველი საუკუნიდან ერთ-ერთი მთავარი პრინციპი ეკლესიისათვის. და ამას ცდილობდა ეკლესია შეენარჩუნებინა. როგორც თქვი, ხან გადავიდოდა, ხან ვინა გითხრათ, რომ ძალიან უხეშად კიდევაც ერეოდა ვიღაცა, ერეოდნენ იმპერატორები, ერეოდა სახელმწიფო. ცდილობდა, რომ მის მიერ შეთავაზებული ზოგჯერ თითქოს სახელმწიფოს ინტერესისთვის, ყველას ინტერესისთვის, ვინც იყო მოქალაქე იმპერიის თუ სხვადასხვა სახელმწიფოს, მათი სიკეთის გამო თვლიდა, რომ უნდა ჩაერიოს, უნდა ესა თუ ის რაღაც წესი და პრაქტიკა დანერგოს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის ამან დააზიანა ქრისტიანთა კრებული, დააზიანა სულისკვეთება ქრისტიანობისა ეკლესიის წევრებში. ამიტომაც ჩვენ დღეს ვინც ვართ ეკლესიის წევრები მართებს პირველი გაზიარება სწორი სწავლებისა მართლმადიდებელი ეკლესიის. მეორე ამ სწავლებას მაშინ აქვს ძალა და მაშინ არის ის ჩვენთვის მაცხოვნებელი, როდესაც ის აღესრულება ჩვენს ცხოვრებაში. სწავლება არის წმინდა წერილი, სწავლება არის მამათა სწავლება, მათი სიტყვანი, გარდამოცემა, ტრადიცია, ეკლესიის კანონები. მინდა ხაზი გაუსვა, რომ კანონები დაკავშირებული არის სახარებისეულ ცნებებთან და სულთან ეკლესიისა. ქრისტეს სულთან აღიარების, ქრისტეს ცნებების, სიმშვიდის, სიმდაბლის, მოწყალების, სულგრძელების, მოთმინების, ანუ ის, რაც სულიწმინდის ნიჭებს წარმოადგენს. აი ეს სული არის ყველაზე მთავარი ქრისტეს მიერ საყვარელი. ამ სულით ხელმძღვანელობდა ყოველთვის ეკლესია და მისი შვილები, საუკეთესო შვილები ამ სულით ხელმძღვანელობდა. და თუ ჩვენ ცხოვრებაში არ იქნება ქრისტეს ცნებები განხორციელებული, მე მინდა გითხრა თქვენ, რომ ცნებების განხორციელება ადამიანისათვის რთული პროცესია, მაგრამ ნათქვამი არის წმინდა წერილში, რომ მრავლითა ჭირითა გვმართებ ჩვენ შესვლა ცათა სასუფეველშიო. და ეს ჭირი კი არ არის მხოლოდ გარეგნული რაღაცა წუხარება, დევნა, თქვათ ომები თუ ავადმყოფობა, ეს არის ჩვენი შინაგანი ვნებების დაძლევა, რომელიც უფრო მეტად ძიმე და მტკივნეულია, ვიდრე ომის გამოვლა. და აი ეს უნდა გადავლახოთ ჩვენ, აი ამ პროცესში უნდა ვიყვეთ ჩვენ. აი ამ გზას უნდა ვადგეთ ჩვენ და თუ ამ გზაზე ვიქნებით, ღმერთი მოწყალე იქნება ჩვენს მიმართ. აი ამ პროცესში უნდა შევხვდეთ ჩვენ უფალს. აი ეს არის მთავარი, თორე ვინც ძლია და გადალახა, მან მოიპოვა რჩობლი, ანუ დიდი მადლი სულისა წმინდისა. ისინი წმინდანებად შეირაცხენ, ღირსებად, მოწამეებად. მაგრამ აი ნახეთ რას ამბობს ჩვენი დიდი მამა გრიგოლ ხანძთელი, სერაპიონ ზარზმელი ამბობს ამაზე.
საკუთარი ნების უარყოფაო უსისხლო მოწამეობა არის. საკუთარი ნების უარყოფა მოწამეთა რიცხვში შეგრაცხოსო, ეუბნება მოწაფეებს გრიგოლ ხანძთელი. მოწამეთა რიცხვში. და ეს ბერების კრებულს კი არ ეთქვა მხოლოდ. ეს ყველასათვის არის დათქვამი ქრისტიანთა კრებულისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ქრისტეს ცნებების, აღსრულების პროცესში უნდა საკუთარი ნება უნდა გადავლახოთ და საკუთარი ნება უნდა უარყოთ. აი ეს პროცესი არის ძალზე მნიშვნელოვანი და ეს პროცესი არის აი ეს ქრისტესკენ მიმავალ გზაზე ყოფნა. და ვინც ამ პროცესში იქნება უსისხლო მოწამეთა რიცხვში შეირაცხება ქრისტეს მიერ საყვარელი. აი ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ და ამას უნდა ვცდილობდეთ. და ყოველთვის არის ჩვენი დაცემის დროს, ჩვენი სისუსტის დროს, ჩვენი ცოდვაში ჩავარდნის დროს, ყოველთვის არის სინანული. იმიტომ რომ სინანულიც ღვთისმცნება არის. და აი ამას ვასწავლიან ჩვენ წმინდა მამები ამ სწავლების გამტკიცებისათვის იყო ყოველთვის მოწვეული მსოფლიო კრებები და ეკლესიათა კრებები. ამას ემსახურება ეკლესია დღესაც, ამ სწავლებას. და ის რომ ეკლესიაში ვიღაცა დაეცა ცოდვით ან არასწორი ქმედება ჩაიდინა, მინდა გითხრათ რომ ეს არასოდეს არ უყვირდა ქრისტეს კრებულს. ამიტომაც იყო დადგენილი ეპიდემია, ამიტომაც იყო დადგენილი განკვეთა ისეთი ადამიანებისა, რომლებიც არ თვლიდნენ რომ უნდა შეენანათ თავიანთი ქმედება და აგრძელებდნენ ეკლესიის კრებულის სტუმრებას. და აი როდესაც ეკლესია ამ სწავლებას უარყოფს და ყოველთაო და საჯაროდ იტყვის რომ არა, ამას დიდად არ აქვს მნიშვნელობა, აი ჩვენ დღეს სხვა პრობლემების წინაშე ვართ ადამიანები და ამას ყველაფერს ჩვენ უნდა ეკლესიის წიაღში თანამედროვე სულისკვეთება და სწავლება შევაგებოთ. აი ეს არის საშიში და დამღუპველი პროცესი ეკლესიისთვის. რამე თუ ეს პროცესი ადამიანის სულს ცხოვრების გზიდან გადაიყვანს დაღუპვის გზაზე. აი ეს უნდა ვიცოდეთ ქრისტეს მიერ საყვარელი. თორემ ის რომ ეკლესიაში ხოლო წმინდანები უნდა იყვნენ, მაშინ არც მარია მაგდალინელს მიიღებდა ეკლესია, არც მარიამ ეგვიპტელს შეიწყნარებდა, არც მოსეს შავს და კიდე მრავალს, ვინც ცოდვით იყო შეპყრობილი ან დაეცა რომელიმე ცოდვით. მათ არ მიეცემოდა სინანულის საშუალება, მათ არ მიეცემოდა ცხოვრების შეცვლის და ღვთისერთგულების საშუალებაც. ამგვარი არის ჩვენი ეკლესია და ამიტომაც გვიყვარს ჩვენის და არ იქცევა ეკლესია როგორც ფარისეველი ებრაელთა ერისა, რომელიც ამბობდა რომ გმადლობ ჩემ უფალო რომ მე არ ვარ მსგავსი ამ მეზვერის, ამ ცოდვილის. ეკლესია არასოდეს
და ეკლესიის წევრები არასოდეს თავიან ღირსებას, სულიერ წინსვლას თუ სიკეთეს არასოდეს ადამიანთა საყვედრელად არ წარმოაჩენენ და მხოლოდ შესაძლებლად მიიჩნევენ ლაპარაკს საყოველთაო სიკეთეზე და ცოდვის დამღუპველობაზე ადამიანისათვის. და არა ის, რომ მე უკეთესი ვარ იმ ადამიანზე, რომელიც ამ ცოდვას ჩადის, ან მე უკეთესი ვარ იმიტომ, რომ ეპისკოპოსი ვარ სხვაზე, ან სასულიერო პირი ვარ სხვაზე, არა. ან მე უკეთესი ვარ, რომ ქრისტიანი ვარ, თუნდაც არა ვარ მე უკეთესი. მე ვამბობ, რომ მე ქრისტიანი რომ ვარ, ეს ღვთის მოწყალება არის, იმიტომ რომ მე წამს, რომ ქრისტიანობა არის მაცხოვნებელი ჭეშმარიტი სწავლა. და არა ჩემი უკეთესობა, რომ მე უკეთესი ვარ ვიღაცა სხვაზე. მე ერთმა დაგვეცოთ ქრისტეს მიერ საყვარელი, ღვთის მადლი და წყალობა იყოს თქვენთან და წმინდა ეკლესიასთან, აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ.